Irakli Kupradze, partia Lilos generalului Mtivania, ce ne gândim să stăm aici, Irakli Moges Almobit, Matloba, gândim să mă și mâna Rogor Picropt, realurat, rogor imușaueb, sa es ahali sancție, ahali ara ne metet mete pachete, ma grăm să cartul să mi marte bași, zala și es sancție, bist ore dahla, ședi, șef drept tuara, ce în realurat, ce va strulot, motone biro, măsați cu vița seps, cu vița semen de asaulele partnerebi. Madlova moțoavistus, seama, tavari ambau i creba is, ra canțhobit i mokmedeps, heli supleba. Da, heli supleba sa aux, bolot sa lebizgan maloba și prorusul i canțhoba, romelice, et steba aux, i lebla dipo, șavi, hurele, bies, kleba magaltat, somheci gada cu ana automobile bis, ik, reexportat gaporme, batit cos de somheci teritoria ze, ik, hedan șem de tranzitul i gzebit ruseci bohodra. Tavari ambavi არის ის რომ საქართველოს ამ ჩამონათვალში მოხვედრა და ამ სანქციების ქვეშ მოხვედრა ერთგვარი ჯაჭვის ნაწილად ქცევა კიდევ ერთხელ მიუთითებს იმაზე რომ საქართველო ამ დროის განმავლობაში თანამონაწილეობს რუსეთისთვის ირიბად სხვადასხვა პროდუქციის მიწოდებაში რა არის ეს გადაწყვეტილება ეს გადაწყვეტილება არის ქართული ოცნების გადაწყვეტილება რომელთაც ხეირობენ ხოლმე და ხოლმე ქართულ ოცნებასთან დაკავშირებული პირები ღარიბაშვილმა და ივანიშვილმა გადაწყვიტა რომ საქართველოს მოსახლეობა გასვაროს უკრაინელების სისხლში ძიმებრალდება კი ძიმებრალდება ცუდად ისმის კი კომფორტულია ჩემთვის ამას რომ ამბობ არა არის კომფორტული მაგრამ ფაქტობრივი მოცემულობა არის ესეთი რომ იმ თანამონაწილეობით, რასაც ხელისუფლება ეწევა, მასთან დაკავშირებული ბიზნესები, თორ არავის ამ ტვირთბრუნვით და სანქციების გვერდის ავლის მცდელობით, საქართველოში არ უხეირია რიგით მოქალაქებს, არც იმ ტურისტებით უხეირია, ერთი თვე ვიღაცები ბედნიერი იყვნენ, რომ თითქოს და გაეზარდათ, ჩემოსავალი და დღეს ბათუმში რა ხდება ურეკში, რა ხდება თბილისში, უკვე როგორ წუწუნებენ ეს ადამიანები, ვინც ტაში ხდებოდნენ რუსული რუსეთის მოქალაქების შემოსვლას, ფაქტია და რა და ამაზე შეგვიძლია შემდეგ ვისაუბროთ. ხო და თუ ასე მძიმეც დგას მოცემულობა, რომ აი თქვენ ამბობთ, რომ ბიძინა ივანიშვილს სურს ქართველები გასვაროს უკრაინელების სისხლში. აი დაახლოებით ჯერ საუბრობდა ამას აკეთებს, ხო? თქვენი თქმით, ხო? პატამანჯგალაძე სწორედ ამაზე საუბრობდა, რომ რა დროს რაღაცა ერთმანეთის თვალში ბეწვის პოვნა, როდესაც მოცემულობა დგას ასეთი, რომ ან საქართველოს გარუსება, ან გადარჩენა და ასეთ ვითარებაში ყველა პროდასავლური ოპოზიციური პარტია ერთ ფლანგზე უნდა დადგეს ქართული ოცნების წინააღმდეგო. Არა და თქვენ ამბობთ, რომ თქვენი ასე ვთქვათ, წინასაარჩევნო გზავნილი არის, რომ არც ქართული ოცნება, არც ნაციონალური მოძრაობა. იქნება არის მართლები ვარ თამაში. Modit, პირველი ამ ნაწილი ვთქვათ. Კი, საქართველო არის დღეს ძალიან მძიმე მდგომარეობაში ქართული ოცნების გამო, რომელიც რუსეთის ინტერესებს ემსახურება და ჩვენ გვინდა რომ ხელისუფალი შეიცვალოს მშვიდობიანად არჩევნების გზით, სტაბილურობის შენარჩუნებით ქვეყნის შიდა პოლიტიკაში. Ისეთ ხელისუფალით, რომელიც იქნება საქართველოს ინტერესების გამტარი, მოსახლეობის ინტერესების გამტარი. Როგორ უნდა შედგეს ეს ყველაფერი? Ვინმე ეგონება ის, რომ შეცდომებს ერთმანეთს არ გავუხსენებთ. Tundat opozițiul plangze, rațar mă udgenia, ehla, uigat să stro, tu vin mes dana șaului mi-a spus. Nu pita, nu am șet sto me bis. Simartles. Kahsene bata amaze, raga sa apelireba. Simartles mă uitan, simtoro. Ce mi-a zrit? Lelos, tavari șet sto ma. Odhitulis garmalo bashi, lelo me odhet cel șia sa kutari arse bobis. Tavidan mi-a șeikne rogorț alternativul politicului centri. Am odhitulis garmalo bashi, ma sa mă odzime compromise pe moguiția, gada gada, boicoci iertat gavedit, kucaș iertat, bibuzor, dar și mega. Armă gueța, sa șol bro, gvetkua, riti gam suhau debi, ce național modzrau bisgar. Momcos, kithet, momcos național modzrau bis mirșek milisa sa martru sistem. Murusi de cincialadze, momcos, romelic cartul mău, ținem gada ibara, armomcos, politicuri susi, tavis drăze cu diroerkua. Ma gravele, ești stațiul mătrău, bachoma, agar aris ahla, romelis mașin cu ecanas martalda. Ara, tava da ambo bine, ala nu ai strategii agmașenebeli, romelis partneri gata națiunului. Gavide, bam, strategii agmașenebeli, zbiderebi națiunului. Fali tarmina hoso, isa da miene, bim, ცივი წევრები შიგნიდან და ლიდერები ეხვეწებოდნენო გადაიმალეთ წადით და
გახსოვთ ბოლო პერიოდი რამდენად აქტიურები იყვნენ ერთი პერსონაც და მეორე პერსონაც და შემდეგ გადამალეს. საკუთარი პარტიის თავმჯდომარე, რომელიც 6 თვისინ გადადგა, ისლაპარაკობს იმაზე, რომ დღეს პარტიას არაფორმალურად მართავს მერაბიშვილი და კეზერაშვილი და ამ დროს ახლა საუბარი იმაზე, რომ ვაიმე ერთმანეთს ისენ უშევხედავთ, რომ თვალები დავხუჭოთ და დავიბრმავთ, ხო? Ar are iasă, dar atom ar are. În șemtrola și țchi, anu, arapile, ptualis, da, huicioas, amaze. Când zalea stori și echi tua, da, suit, ras, gazile, pute scola peri. Ori eta storme, țels, me, pirueli cursi studente, uicaui, da, mașin, me, ce mi-o, ojehi, ce mi-o, garșe, mo, da, sakartvelos mosახლეობის სრული უმრავლესობა დარწმუნებული იყო, რომ ხელისუფალი და შეცვლილი იყო. Ნაციონალური მოძრაობა უნდა წასულიყო სახლში. Riz gamo, imtor chaidina danashaulebebi rigi shetsdomebi da uamravi kargi ram gaaketes. Magram amis migma iqo meore vlada iqo umdzimesi. Umdzimesi natsional mozdraobis martvelobisa. Qela chamoqalibebuli iqo ro unda khelisufleba unda shetsuliqo, magram imdenad ar gvindoda natsionaluri mozdraoba da ar undoda mokhalkebs ro visi tunda shetsuliliqo. Როგორი ადამიანები თუნდა შეცვლილიყო, რა პირობები თუნდა შეცვლილიყო, ამაზე არავინ არ ლაპარაკობდა 2012 წელს და ეს იყო სწორედ უმძიმესი შეცდომა, რომელმაც მომდევნო 11 წელი დააკარგვინა ჩვენს ქვეყანას. დღეს ჩვენ თუ არ ვილაპარაკებთ რა ფორმატით, როგორი ბალანსი თუნდა შეიცვალოს ხელისუფლება, ან ქართული ოცნება, გავა არჩევნები. Tkvat da opozitsiam gaimardva. Tkvat ai raformatit. Upro da konkretet. Rats dro gadis khom upro ikveteba es Americii și ertebuli statele noastre. Domnule, tare calificuri investitorii gamo vera șendeau ai segnat movis. Ai amas amas Gheorghe Gahari a romelit sruliat jdeba Ivanishvili sta Irakli Kobakhidis ritorikashi. SS politicuri gundi romelit ჩვენ ეხავ საუბრობთ პირდაპირ იმეორებს ქართული ოცნების პროპაგანდას. Gaharias harutkvams anaklei sporti bizina Ivanishulma ara mashenebinao. Gaharia dghemdi ambobs rom Mamuka Khazaradzem da Vadri Jafarzem mashinda investorebma ver miiqvanes bolonde isvalde Da, zustat amasabob, Irakli Kobakhidze. Zustat amasabob, Irakli Kobakhidze. Dghes briefingzec ertva. Irakli Kobakhidzea, ubraud opozitsiidan movlenili. Anu, Gahari aris Irakli Kobakhidze opozitsiidan movlenili? Ki, Gheorghe Gaharia saubrobs zustat im message boxit, Anakli sportan dakavshirebit, rasats saubrobs. Andri Okhanashvili, rasats ambobs Irakli Kobakhidze. Akhot, khom arzvaut khidebs. Rasvo tanamshromlobis. Problema ra aris. Gaharias partiasdan Irakli. Chven unda viqot gutsrpelebi. Simartle unda ვილაპარაკოთ. Ვინმეს მოსწონს მაგალითად მატყუარა პოლიტიკოსი, რომელიც ერთ თვლის და მეორეს ამბობს. Მოსწონს ვინმეს? ეს თვლის ხმობთ. მოსახლეობას. მათ შორის თქვენ როგორც მოქალაქე სამშენებლო. Არა, მე მომწონს თუ არა, ვინ არის მატყუარა პოლიტიკოსი, რომელიც ერთ ამბობს და მეორეს გულისხმობს. ჩემი აზრით, მატყუარა პოლიტიკოსი დღეს ერთ-ერთი გამორჩეული პროპაგანდისტი არის ირაკლი კობახიძე. Როცა ირაკლი კობახიძის იდენტურ მესიჯებს აჟღერებ ყველაფერთან დაკავშირებით 20 ივნისთან იაკერზაიას საქმესთან ანაკლის ანაკლის რა თქმა უნდა ან გახარიას მატყუარა რა თქმა უნდა შეფასებით ანუ თქვენ ისე მისვამთ შეკითხვას თითქოს რთულ შეკითხვას მისვამდეთ და არის რთულ შეკითხვა მე ვეძებ რესურს სივრცეს შესაძლო თანამშრომლობისა თქვენი და აბა მაშინ მაინტერესებს როგორ უნდა როგორ უნდა დაამართოს ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა რა რესურსი მაშინ ამ ორი ძლიერი პარტიის დაამარცხებ იმიტომ რომ მინდა დავინახო შესაძლებლობა როგორ შეძლებთ კოალიციური მთავრობის ჩამოყალიბებას ნაციონალური მოძრაობის და ქართული ოცნების გარეშე საზოგადოების დაკვეთა არის ძალიან მარტივი, რომელიც ბოლო კვლევებმა ცალსახა დაჩვენა. 39% საქართველოს მოსახლეობის ამბობს, რომ არასდროს არ დაუჭერს მხარს ნაციონალურ მოძრაობას. Არ უყვარს, არ უნდა, ესინია კიდევაც. 34% ამბობს, რომ ქართულ ოცნებას არასდროს არ დაუჭერს მხარს. Აი, ეს არის მოცემულობა. ეს არის 1/13-ზე მეტი საქართველოს მოსახლეობის. Და ამ 1/13-ზე მეტი მეტზე ელექტორატისა თქვენს გარდა კიდევ რამდენი ოპოზიციური პარტია ნადირობს? იმუშაონ, იმუშაონ. ხო, მაგრამ თქვენ რამდენი შეხვდებათ იქიდან რომ შეძლოთ არც ქართული ოცნება? Ამას არავინ არ წყვეტს რამდენი შეხვდება. Ამას წყვეტს ჩვენი გულწრფელობა. ამიტომაც ვამბობ რომ დღეს აი ყველა კვლევა აჩვენებს რომ კვლევას რატო ახსენებ ხოლმე ციფრებია, იმიტომ რომ ჩემი და თქვენი სუბიექტური მოსაზრება კი არ არის, ციფრებია. ყველა კვლევა აჩვენებს რომ
მოსახლეობის ნახევარზე მეც იმედი აქვს გაცრუებული პოლიტიკოსებში. იმედი გაუცრუდა, სრულების შესაძლებლობას ვერ ხედავენ. Და რა არის გამოსავალი? Რატო გაუცრუდა იმედი? Არენდობა. Da, arendoba, pentru că ara are guțurpeli, ara har guțurpeli, roța zihar, da, Irakul Kobachidis narativ, si meore, ara har guțurpeli, roța guși nambedi, guși nambedi, Bidzina Ivanishvili, sada, Mihail Saakashvili, Shoris, Davaši, da, Omši, gamardjebuli, cnobilia, da, dres Mihail Saakashvili, da, dgebi, ara har martali, Argulis cum gaharia, sam șept hoași, am congregul din Ganshadevis, autor zgulis cum. Amito, unda iho martali, ce roca politica și-a avut cuiros, sruli, simartle, unda visau, sakutar tauzet, sakutar tauzet, scrie cu la duhurep, ce unda, i, beurișet stome da ușit, magram, agarbui, dam șet stome, bi dașu, bai mitoro, ce unda șet stome bi, aram holot, sakutar tauzet, actez, gaunit, ancornis, bed, scoiet. Romar copilico, șetstom mebi, dașu boli, cartul politic urvăze, trei cartul lăsăm, helți pe la pietre. Ibatan, da, mi-au xadat imi sa ram ertmanetis tuis, xmebist artme va magit aut mind veranair resurs da, 600 de bloba saum valo tanam shromlo bisaram ert tidai ki electorat zei mushaot da, ert asat cat xula bashi muagravot es electorati da se gazli erte tuer xadat. Mai picro ram xmebii opoziția ertmanetis care unda zartuas, aramet unda. Amoi gosesc mebi cartul i-a ținut bizgan, romul s-a amor ceulis didi națiliari, dașine buli, sajarom o chele brom le bicianta ce spuscoi pliarian, uamravi moschi duli, aseșem de gaseșem de gaseșem de gaseșem de procesi, dar meorem hares. Îmi adam ian bizgan romul le dașore bule biarian cartul politica. Sunt toate s-a gutar arceon suer cheta, n-a amor polușii s-a gutar tau suer tsar maudgeni atim toro erti s-a ceșini atim toro icien mat tsarsul martuloba, dar meori ceșini atim toro am martuloba s-a axla colt durat cheta. Ai am nihilistura, am ucevoze unda, nihilistura adganțcobu, am ucevoze unda vimușaud. Me argonia ro, viracist, armateba, sarfud armetskineba, pilikit, racu prometi, prodasauluri, ckupi, politicuri gundi, ikneba, armodgenli opozițiu, roze, argia, armateba susure, magram, me max, moraluri uplebaro, gava critiku, adamiane, bida simartle, șevaxeno, ubrao de stkwa, șende gra, compromisis, gaceva, mouce, stromil partijas, arvici, ce რომელიც იქნება არჩევნების შემდეგ მოცემული და პროდასავლურ პარტიებს ექნებათ შესაძლებლობა რომ შეკრან უმრავლესობა სადაც იქნება ბალანსი სადაც გაქრება შიში რომ ვიღაცა გადაიბარებს ისევ პოლიტიკურ მართვაში სუს მურუსი და ჩინჩალაძეს მეორე ჯიბეში გადაისვამ სხვა ვიღაცა გრიშა მიშა ბიძინა მამუკა ვინც არ უნდა იყოს ეს ადამიანები არ უნდა მივცეთ არავის შესაძლებლობა ჯიბეში ჩაისვას სასამართლო, ჯიბეში ჩაისვას პროკურატურა, პოლიტიკური სუსი მართავდეს ამ ყველაფერს, ეკლესიას თავს ესხმოდნენ, ამბობდნენ რომ ჩვენ ეკლესიას ვიცავთ, ოჯახის სიწმინდეს ვიცავთ და ამ დროს ოჯახები ინგრეოდეს, იმიტომ რომ ნახევარი საქართველო ემიგრაციაში მიდიოდეს. ამბობდნენ რომ ეკლესიას იცავენ და ეპისკოპოსებს უთვალთვალებდნენ და უსმენდნენ, ეს არ უნდა ხდებოდეს. ამიტომ ამისთვის კოალიციური რეჟიმი არის ერთადერთ გამოსავალი და ის პოლიტიკური ლანდშაფტი რაც ახლა შეიქმნა. Gardauals, Hdis, coaliția rumrau, le-a spus, onda, acuda, e proda sau luri partia, romuta, mimarta, radcom, da, ei, șelba, zimeșe, e tu, e bizgagua, ce desna, da, mokala, e bizgada, tu, e tu, e leba, am o cemulă, ba, și uzena, e si, o cemulă. Ca să gebe, irak, zalen, didi, mat, loba, ca să mă știu, mrobistui, irak, le cupradze, partia, lelos, generalurim, divani, cociunica, ca să mă știu, mare.